კითხავთ ან თუ ყოფილხართ როდესმე? უწინ ძალიან. ერთხელ? კი, და ეხლა და მაშინ რა გითხრათ, როცა იღავით? სხვათა შორის კუბაში ვიყავით და ერთი კუბელი გოგო, არ გეტყვით რები მითხრა, მაგრამ რაც მითხრა. ყველაფერი შესრულდა. სიბერე ძალიან კარგი გექნება და ეს სიბერე რა თვიდა, ეხლა სიბერეში რა თვიდა, კარგად ყოფილა, ეხლა მინდა თურმე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ახალგაზრდა რო ხარ, ყველაფერი კარგია, ყველაფერს იტან და წინა გაქვს ცხოვრება. აი მოხუცებული რო ხდები, რომელსაც მე ჩემზე არ ვიტყვი რომ მოხუცებული ვარ, იმიტომ რომ შინაგანად არა ვარ მოხუცებული. შენ ხელა ვერ ხარ მე. ნამდვილად. ხო, ესე იყოს. და ნამდვილად სიბერე კარგი ის არის, რომ შესირგული შენი შვილები კარგად ჯანმრთელები არიან, ნორმალურები არიან, წესიერები არიან, ყურადღებით არიან, მეტი ყურადღება მე რომ მაქვს და ჩემი გოგო რო აკეთებს, ეკა მე მცხვენია კიდევაც.